დიდი საქმე გააკეთა საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა, ქართულმა აკადემიამ, საზოგადოებრივმა დასმა, როდესაც ყველას ერთად მოგმართა და გითხრა, რომ საერთო მიზნისთვის ერთობლივი მოქმედებაა საჭირო. რაც მთავარია დღეს ჩვენ განვაცხადეთ ერთად, რომ ამ მიზნისკენ ერთიანი ჩანაფიქრით ვიმოქმედებთ. და ეს ჩანაფიქრი ბუნებრივია, ჩვენი მუშაობის შედეგი იქნება. მაჟრიალებს, მაჟრიალებს იმდენად მნიშვნელოვანია. მგონია, რომ საზოგადოებას დღეს ნათელი წარმოდგენა აქვს უკვე, ვინ რეალურად რა პოლიტიკური ძალები ვაპირებთ ერთადგომას. ეს ბრძოლა ბუნებრივია, პოლიტიკური ბრძოლა, მშვიდობიანი ბრძოლა იქნება რთული, მაგრამ სწორედ რთულ ბრძოლაშია ერთობა უცილებს. რა თქმა უნდა, რა წარმოუდგენელი ფორმატების მიღწევა. რა სიტუაციაა ჩვენ ქვეყნის მიმართებაში დღეს? აი, გინდათ ამერიკაში, გინდათ დასავლეთში, როგორ ვიყურებდნენ ადრე, შეიცვალათ თუ არა ეს აგვისტოს მოვლენების შემდეგ? რა უნდათ მათ საერთოდ ჩვენგან აი ამ ეტაპზე? დამოკიდებულება იცვლება კუთხეებად გეტყვი, განსაკუთრებით აგვისტოს ომის მერე. ხა ყველამ ერთად აღიარა, რომ ეს იყო რუსული აგრესია. და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს იგეგმებოდა რუსეთის მხრიდან, ბუნებრივია, მაგრამ ყველა თვლის, ჩვენი მეგობრები, ეს იქნება ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ყველა თვლის, რომ ამის აცილება თავიდან შეიძლებოდა. ყველა თვლის, რომ ის დაბიჯები, რაც გადადგა პრეზიდენტმა, იყო ცნარი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, დობა მის მიმართ, როგორც პარტნიორის მიმართ. დაიკარგა და ეს არა მარტო სააკაშვილის ვნებს ესვნებს, პირველ რიგში საქართველოს. ნელ-ნელა ეს აშკარაა, რომ ქვეყანა მიდის იზოლაციისკენ. რა თქმა უნდა, გრძელდება ურთიერთობა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება ევროკავშირის მხრიდან ჩვენს მიმართ ინტერესი, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ჩვენს მიმართ ინტერესი, მაგრამ ეს მეგობრობა, ეს პარტნიორობა ამ პირობებში რეალურად ეფექტურად გამოყენებული ვერ არ იქნება. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ადასტურებს გია ამ ჩვენი მოთხოვნის სამართლიანობასაც, საზოგადოებრივის მოთხოვნის სამართლიანობასაც, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს მშვიდობიანი და კონსტიტუციური ცვლა ხელისუფლების. ხა ჩვენ, როდესაც და შენც გვაკრიტიკებდი, როდესაც რეფერენდუმის მოსაზრება და იდეა გავაჟღერეთ და შევთავაზეთ ხელისუფლებას, რომ გამოეყენებინა, რა თქმა უნდა ჩვენც ვაანალიზებდით, რომ იმ შემთხვევაში თუ გიდანიშნავდა რეფერენდუმს, დიდი საფრთხე იყო გაყალბების. და საზოგადოებაში ნამდვილად აღარ ჩანს შიში. პასუხისმგებლობა ამაღლებულია ზოგადად, რაც მაიმედებდა და იმეც მაძლევდა, რომ გაყალბების შემთხვევაში რეალურად მოხდებოდა უკვე ისეთი პასუხისგაცემა ხელისუფლებისთვის, რომელსაც ვერ დაუდგებოდა წინ. დავიწყეთ პლებისციტის, სახალხო პლებისციტის ორგანიზება. ეს კიდევ იქნება ერთი დასტური, კიდევ ერთი დამატებითი აგური, ასე ვთქვა, ამ საერთო საქმეში და ჩვენ თუ ამას ძალიან სერიოზულად უდგებით, იმიტომ რომ ხალხის ნება ჩვენ გვინდა, რომ ძალიან მტკიცედ იყოს გამოვლენებული. ბუნებრივია, ჩვენ ერთობლივად უკვე დღეიდან შეთანხმებულად ვიმოქმედებთ ყველა მიმართულებით. ის, რაზეც ჩვენ შევთანხმდით დღეს, რომ ერთიან ვიმოქმედებთ და რეალურად შევძლებთ ხალხის ნების მტკიცედ გამოვლინებას, ეს იქნება გადამწყვეტი, როგორც ამ ხელისუფლების მშვიდობიან ჩამოცილებაში და ამასთანავე აუცილებელი გარანტია იმისა, რომ საზოგადოების ნებით თავისუფალი არჩევნებით მოსული შემდეგი ხელისუფალი იგივეს არ გაიმეორებს, რაც გააკეთა სააკაშვილი. როგორ უყურებ შენ, რომ განვითარდეს სიტუაცია, რომ ამ არჩევნებამდე მივიდეთ? აი, ამ პარლამენტის პირობებში დაუშვათ, რომელიც იქ დარჩება. არა, ყველა ვარიანტში საპრეზიდენტო არჩევნების მერე დაინიშნება საპარლამენტო არჩევნები, იმიტომ რომ ეს პარლამენტი ადეკვატურად არ წარმოადგენს რეალურად საზოგადოების განწყობებს. და ეს ყველა ცვლილება, რეფორმა უნდა განახორციელოს ახალმა პარლამენტმა და ახალმა პრეზიდენტმა. საპარლამენტო არჩევნები ქვეყანას კრიზისიდან ვერ გამოიყვანს. მთავარი პრობლემა არის თავად მართველობის სტილი, რომლითაც ხელისუფალი და ამ შემთხვევაში პრეზიდენტი მართავს ქვეყანას. ეს არის ერთპიროვნული გადაწყვეტილებების სისტემა. მთელი ხელისუფლება ეხა თავმოყრილია შინაგან საქმეთა სამინისტროში. რეალურად რო ვთქვა, პრეზიდენტიც არ არის ისე ჩართული პროცესების გადაწყვეტაში ქვეყანაში, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო. აი, ეს არის შესაძლებელი ზუსტად. მე ვერ წარმომიდგენია, ისე ვანოს სტრუქტურა უნდა ჩაატაროს ეს არჩევნები? იმ შემთხვევაში თუ კი პრეზიდენტის გადადგომა იქნება მიღწეული, ბუნებრივია, შინაგან საქმეთა მინისტრის
თანამდებობაზე სხვა პიროვნება იქნება, ან მოვალეობის შემსრულებელი, ან თუდაც ნებისმიერი სხვა. ეს რომელი პოლიტიკოთ, პოლიტიკურ დაკვეთას, რა თქმა უნდა, აღარ შეასრულებს. თავისუფალი არჩევნების მიღწევა სწორედ ეგ არის, რომ ამ სისტემით აღარ ჩატარდება არჩევნები, რომელიც დღეს არის. შინაგან საქმეთა სამინისტროს და სხვა სტრუქტურებსაც ეყოლებათ სხვა ხელმძღვანელები დროებითი, ვინც ხალხის ნებას შეასრულებს და თავისუფალ არჩევნებს დანიშნავს და ჩაატარებს. პირველი ამოცანა არის ჯერ მისაღწევი. პირველი ამოცანაა თან მისაღწევი ისე, რომ ქვეყანა არ დაზიანდეს. ჩვენი პასუხისმგებლობა პოლიტიკური ძალების სწორედ ის არის, რომ ისეთი ორგანიზებული სამშვიდობო აქციები ჩაატაროს, ისეთი ორგანიზებული საპროტესტო აქციები ჩატარდეს, რომ არ მიეცეს საშუალება არავის გამოიყენოს პროვოკაციისთვის. ეს არის ძირითადად ჩვენი ერთიანი ჩანაფიქრით მუშაობის საბოლოო შედეგი. გაჩუქეთ ძმაო ერთობა, მეტი რა გავაკეთო. დაბადების დღისთვის მე ესე იგი მომიძღვენით ეს საჩიკა ეს ეცხება. ფანტასტიკური ტორტისთვის უღრმესი მადლობა და ცოტა ხანში აი დავამთავრებ ამ ლაპარაკს და რაღაცას დიალოგს მე მივხედოთ დაბადების დღეს. ან თუ შეიძლება აი რაღაც ამ ერთობის მერე ყოველ შემთხვევაში რომ ის პასკვილები რაც იდგმება ამ ტელევიზიებში რუსთავიორზე იმედზე რაღაცნაირად რომ აიძულოთ ეს ჟურნალისტები რომ ამ ისევ ამათ სამსახურში არ იყვნენ და დროზე მოეგონ გონს დაუშვათ იმიტომ რომ ქვეყანა საერთო ერთობლივად აქვს გადასარჩენი ამ მასმედიის პირობებში ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა ხელისუფლება ცდილობს დაიბლოკოს და არაობიექტურად მიეწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას, ეს მაინც უკვე მოხდა. და საზოგადოება იღებს ინფორმაციას არა მარტო ამ ტელევიზიით, ადამიანური რესურსებით. ყველა არ არის საქართველოს ისეთი დიდი. მაგრამ თვითონ ჟურნალისტების შეკვეთილი სტატიები იქნება თუ გადაცემების შესახებ ერთრამეს ვიტყვი, მე თავიდანვე ვთქვი, რომ არ ვაპირებ იგივე მეთოდებით ვებრძოლო იმას, ვინც შემწინააღმდეგე გამოიყენებს შაოპიასთან ნებისმიერი ჩვენი პარტნიორის და მეგობრის ძინააღმდეგ და ჩემი აზრით ამაზე მეტი დრო ჩვენ არ უნდა დავხარჯოთ ახლა. თავარი აქვე მინდა აღვნიშნო, მარტო მოთხოვნა გადაყენების არ არის ჩვენი საქმე. თავარი ასევე ზუსტად ვიცოდეთ რას თავაზობ საზოგადოებას, რატო და რის გამო იქნება უკეთესი შენთან ერთად. ჩამოსული არ ვიყავი დღეს და დილიდან უკვე მოკლედ ხური ამეფეთ და იმით რომ აგერ არის ზუსტად მეც ამახე დაიწყო უკვე აგერ არის რა საიდუმლო შეხვედრა გამართა ლევონ გაჩეჩილოძესა და ბორის ბერეზოვსკის შორის და წერს ვინმე სოსო დევდარიანი სოსო დევდარი სოსოებმა სიტყვა სოსო დევდარიანი და საერთოდ მინდა ვთქვა რომ მე პირადად ესეთ განწყობაზე ვარ ამას ყველაფერს მოვითმენ რა თქმა უნდა მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვნად ადარდიანებს ჩემს ახლობლებს და არ ამყავს პატარა ასაკის აზდედა და არც мама და არც კიდე სხვა ახლობლები და ეს ის პასკვილებია რომელსაც აუცილებლად მოვითმენ სანამ არ გავიმარჯებ მაგრამ ყველა ამ ადამიანს სერიოზულად მოვკითხავ იმიტომ რომ ეს არის სიბინძური ეს არის ჟურნალისტიკა იმის თქმაც მინდა რომ ამ გაზეთის ფლობელი არის დავით ბეჯუაშვილი რომელსაც ძალიან სერიოზული აქტივები აქვს საქართველოში. თემა იყო აქტუალური, ვენაში რაღაც კონფერენციაზე უნდა წასულიყავი, მიწეული ვიყავი და უცებ არცდა რომ ასან აბაშიძე აფინანსე. მე ისე არ მივიდი 12-ში აქ უნდა ყოფილიყავი და ხარ რომ აი ბინ ლადენსაც კი შეხვედრილი ვარ მე კიდე ეს ბატ ახალგაზრდა ჟურნალისტი იყო და ესე იყო ბატონულე ვარ ბინ ლადენსაც შეხვედრილი დიახ ბინ ლადენსაც შეხვედრილი ვარ ხო და შეხვედრილია რა აი ეს გრძელდება ისე მაღაზია ვიძახი ისე გრძელდება კი შეიძლება ჩვენ ამაზე მაღლა დავდგეთ და არ ვიმაგ მიზანს ვერ აღწევს კი ყურად მიზანს ვერ აღარ მე მინდა არა ერთი რამე შეიძლება 7 ნოემბერს ამან მიაღწია მიზანს არა არა მე ერთი რამე მინდა ვთქვა რატომ ამას დავიწყე გე ხა საქართველოსში ახალი ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში და ამის გარანტიას ჩემი მხრიდან მე მივცემ ჩვენ საზოგადოებას ქართულ დამოუკიდებელ მედიაში იქნება ისეთი კონკურენტუნარიანი და პროფესიული გარემო